საღამოშვიდობისა ჩვენო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო. მოგესალმებით ჩვენ სამივენი დღეს პარასკევი დღეა და ჩვენი სამეული კვლავ თქვენს წინაშე იქნება 50 წუთის შეიძლება ცოტა მეტის განმავლობაში. ბატონები ოთარ ჭიტანავა, რა თქმა უნდა თორნიკე კივილაძე და მე ბექა თავბერი კაპანაძე. მოგესალმებით. გაიხარეთ. იცით ჩვენ გუშინ დელ გადაცემაშიც აღვნიშნეთ და არაერთხ ის აგვიღნიშნავს. კონტექსტებით გამეორება ერთი და იგივესი, რა თქმა უნდა არ გვჩვევია, მაგრამ ისიც აღვნიშნეთ და კვლავ აღნიშნავ, რომ ერთი და იგივე სამწუხაროდ სჭირს ჩვენს ყოველდღიურ ყოფას. რომ ჩვენი ტრაგიზმი იმდენად ყოვლის მომცველია, რომ თითოეულის ჩამოთვლა თუ რა თქმა უნდა შესაძლებელი იქნება, კვლავ მე ნამდვილად არ მაქვს ხალისი არც თითოეულ ჩვენთაგანს, რადგან ზეპირად ვიცით სად, რა დროს, როგორ და რატომ თუნდაც მოხდა გადაცდომები, დანაშაული, რადგან ქართული საზოგადოება ოთარ თორნიკე განისწავლა. ქართული საზოგადოება პოლიტიკურად გაიწურთნა. ეს არ არის ელექტორატი, მხოლოდ ელექტორატი კი ამ დეფინიციის ქვეშ ვიცით რაც მოიაზრება, მაგრამ თქვენთვის ქართველი ერი, მე პოლიტიკოსებს, პატივცემულ პოლიტიკოსებს მივმართავ ახლა, რომელნიც პოლიტიკოსები ფორმალურად არიან, რეალურად პოლიტიკანები ბრძანდებიან, რომ არჩევნების წინ ახსენდებათ საზოგადოება და მას ელექტორატს უწოდებენ ხოლმე. საერთოდ დინამიურად ვითარდება ყველგან პროცესები მსოფლიო არენაზე, დინამიურად. იცით, არასტაბილურად, შეიძლება ითქვას ქაოტურადაც და არის კიდევ იქ დიდი ნაწილი, აი ასე ვთქვათ, ვითარებისა, რაც გაძლევს საშუალებას, რომ თქვა, რომ მიზეზშედეგობრივადაც, რამე თუ დიდი მასშტაბითაც და მცირე მასშტაბითაც მიზეზშედეგობრიობის გარეშე აბსოლუტურად არაფერი არ წარიმართება მსოფლიოში. არც კერძოდ ინდივიდის თავს, რამე თუ განმეორდები წმინდა წერილიდან ერთი ღერითმა არ ჩამოგვივარდება ყველაფრის შემოქმედის ნების გარეშე. და ამხელა კატაკლიზმები რომ მის გარეშე არ მოხდება, ეს ნათელია ბატონებო. მიუხედავად იმისა, რომ დინამიურად ვითარდება ყველგან ყველაფერი, ჩვენ ვართ საკმაოდ ინერტულები. ჩვენი მხარეა საკმაოდ, ჩვენი ქართული მხარეა ინერტული ამ საერთაშორისო პოლიტარენაზე, თორემ ძალზედ აქტიურები ვართ და აგრესიულებიც საკუთარი თანამოქალაქეების მიმართ, საკუთარი ახალგაზრდების მიმართ. დიდ აქტივობას ვიჩენთ და დიდ ასე ვთქვათ გაწაფულობას, თუნდაც იმ კუთხით, რომ ყოველი კუთხე კუნჭული ჩვენი ქალაქებისა, რომ არ დარჩეს გადაუღებელი. ანუ ვიდეო თვალის გარეშე. თქვენი კონტროლის გარეშე. რაც გასაგებია თქვენ რისთვისაც გჭირდებათ. ასევე საჯარიმო მეცადინეობას და გაწაფულობას ვიჩენთ საჯარიმო ტარიფების ძალიან აი როგორ გითხრათ, უაღრესად გამკაცრებით. რომ უშუალოდ ჯიბეში ყოფთ უკვე თქვენი მოსახლეობის ჯიბეში ხელს და დიდი ხანია, მაგრამ ამ ბოლოს ეს ძალიან გაამკაცრეთ. ასევე მინდა გამოვკვეთო ილუზიური თქვენი აი რაში ხართ კიდევ აქტიურები, რომ თქვენ გონიათ, რომ დიდ მასშტაბზე გადის თქვენი ნარატივი და თქვენი სოფიზმი, ბატონო, ასეთ შეიძლება მოგმართოთ. თუმცა თქვენს ამპლუას სოფიზმი არ უხდება. სოფიზმის ასე ვთქვათ მიმდევრებს კიდევ ბევრი რამ მოეკითხებოდათ და მათ შეეძლოთ თქვენ სოფიზმში ვერ ახართ გაწაფულნი, თუმცა კი სოფიზმი ეს ქარაგმა არ არის. თქვენ დემაგოგები ხართ. აი ამ თქვენი დემაგოგია სწორედ ილუზიური ეკონომიკა საქართველოში ოთარ.
და ილუზიური წარმატება ეკონომიკური, აბა, ინდექსები და ასე შემდეგ, რომ ქვეყანა მძლავრია, ქვეყანა წარმატებულია და ამ დროს ვიცით, როგორი დიდი სიდუხჭირია ეკონომიკური კუთხითაც დიდი სიდუხჭირია მთელს ქვეყანაში. როგორ შეიძლება არა გამოვკვეთოთ თქვენი აქტივობა სოფლიო პოლიტარენაზე ინერტულობის პარალელურად, რომ ძალზედ უსინდისოდ კიდევ რბილად ვამბობ, აგრძელებთ თქვენს პოლიტიკას თქვენი რეჟიმის ტყვეების მიმართ, რომ ესენი კვლავ იზოლატორში ბრძანდებოდნენ ჩვენი ახალგაზრდები. ეს რა თქმა უნდა ამაზრზენია, ძალზე რბილად რომ თქვათ. ასევე შემიძლია გითხრათ, მრავალია ჩამოსათვლელი, ბევრი რამ. მე დარწმუნებული ვარ, ბოლომდე შეიძლება არ ვიყო, რადგან ჩიხური სიტუაცია ოპტიმიზმს, ჩიხური სიტუაცია მართლმადიდებელს, ღვთისა და მოყვასის მოყვარულს მოიმედეკაც საერთოდ და უფლის სასოებელს, ასე ვთქვათ, არ არსებობს ჩიხური სიტუაცია. რადგან შეუძლებელი კაცთათვის შესაძლებელია ღვთისათვის. დიდი მადლობა, რომ ძალიან კარგად გამახსენე და ჩაერთე. ეს მამა გაბრიელს უყვარდა სწორედ ამის გახსენება და ის ხშირად მოძღვრავდა ხოლმე და სწორედ ამ პათოსიდან გამომდინარე, იცით? მრავალი კი არის ჩამოსათვლელი, მაგრამ არ გათეთრდება ყორანეო, ჩვენი ფოლკლორი გვამცნობს, რაც უნდა ხეხო ქვიშითაო. ისე ოფიციოზ გიწოდებთ ხოლმე ჩვენ. როცა თქვენზე ვსაუბრობთ, მაგრამ ხართ კი ოფიციოზი? ოთარ, ოფიციოზი არიან ესენი? აი, ბრძანდებიან კი ოფიციალურნი, რომელი ქვეყანა სნობს თქვენს ოფიციოზს და თქვენს ოფიციალურობას, ბატონო. თურქეთ, ირანი, პაკისტანი, თურქმენეთ, ბაშკირეთი თუ აი რომელი ქვეყანა? სირია და ვენესუელა. კი ბატონო, ვენესუელაც თავისთავად. და სადაც დაიარებიან, ეს ამასაც ვამჩნევთ რა. ამიტომ მე ერთო გადაცემაში არა, ასე ვთქვათ, ნაძალადევად, თემატურად და ადეკვატურად გიწოდეთ ქონების მართვის სააგენტო. და ეს ქონების მართვის სააგენტო ხართ თქვენ, სამწუხაროდ, ჩემი ქვეყნისა. და სამწუხაროდ თქვენთვისაც, რა თქმა უნდა. და ამიტომ ოფიციოზი რეალურად არც ბრძანდებით, ვერც იქნებით. მეგობრებო, ვიცით, მოკლე მონოლოგი მსურდა და ძალიან მალე მინდა დავამთავრო. სასაუბრო ბევრია, მაგრამ გასაკეთებელი განსაკუთრებულად მეტი. ოღონდ დერეფანი გაკეთებისა, სივრცე გაკეთებისა, აი ხელფეხ შეკრულობა, რომელიც დღეს მძვინვარებს კი არა სახეზეა და მასშტაბურია, ეს რა თქმა უნდა გიღობავს გზას, რომ შეხიდებაში მიიღო მონაწილეობა. რამდენიმე გზის პატრიოტთა ალიანსის სკოლგის ქვეშ ამ დიდმა ერთობამ. თვითონ ბატონმა დავითმა ირმამ მოგაწოდათ ხომ, შემოგთავაზათ მედიაცია. რა მედიაციაში თქვენ ნიჭი არ აღმოგაჩნდათ. ან აღმოგაჩნდათ, მაგრამ გსურდათ ისე, როგორც გიბრძანეს, ბატონო. მაგრამ ესეც დარჩა ხმად მღაღადებლისად. ხელისუფლებები წავლენ და წამოვლენ. აი როგორც წყალნი წავლენ და წამოვლენ, ქვიშანი დარჩებიანო. ჩვენ საზოგადოებამ უნდა ავაშენოთ ჩვენი დანგრეული ქვეყანა, პატივცემულებო. ჩვენ უნდა გავათფოთ გაცივებულნი, ჩვენ უნდა დავაპუროთ მშიერი, იცით? ჩვენ უნდა შემოვსაზღვროთ და შემოვღობოთ ეს მორღვეული ღობე-ყორე ჩვენი ქვეყნისა. თვითოულმა ჩვენთაგან, მაგრამ როგორ მოხდება ეს, როცა თვითონ საზოგადოების დიდ ნაწილს დღეს ისეთი სნეულება სჭირს, რომ აი სნეულება ზიზღისა, სნეულება გაუტანლობისა, სნეულება ორგულობისა, ბატონო. დღეს საზოგადოებაში საუბედუროთ. სნეულება უღმერთობისა, მთავარი სნეულება. და ფანატიზმისა, ხო ეს პირდაპირ პროპორციულია უღმერთო საზოგადოება ფანატისტთა ჯგუფებად, ფანატიკოსთა ჯგუფებად ყალიბდებიან შემდეგ. ანუ საკუთარი თავებით დავიწყოთ ყველამ, ამის თქმა მსურდა, იცით? აი დავაკვირდეთ, აბა რა დოზით
მოვიკითხეთ მოსაკითხი. რა დოზით მივმართეთ ჩვენი ზრუნვა ჩვენ ცხოვრებაში სნეულთა მიმართ, ავადმყოფთა მიმართ, ხო? წოლიარეთა მიმართ გნებავთ, პატიმართა მიმართ. რა დოზით მოვიცალეთ ჩვენი საკუთარი სულების ცხონებისათვის, დედა ეკლესიისათვის, ბატონო. აი ამას კარგად დავაკვირდეთ თითოეული ჩვენთაგანი. და დავინახავთ და მივხვდებით და უნდა მივხვდეთ რომ სწორედ რა დოზითაც არის ეს ყოველივე იმ დოზის ქრისტიანები ვართ იმ დოზის ქართველები ვართ და იმ დოზის მოყვასნი ვართ ერთურთისათვის და იმ დოზის პატრიოტები ეს ყველაფერი მომუშაკებულია და მე არ მithქვავს ბუტაფორიულად და სიტყვის მასალად რომ მიზეს შედეგობრიობას გავუსვი ხაზი და აქცენტირება მოვახდინე ჩემო კარგებო არენა აღნიშნე სოფლიო არენა და გაქვთ ვიცი არაერთი სასაუბრო და იქნებ დავიწყოთ და თან შემდეგ ზარებსაც მივიღებთ მივესალმები ჩვენს ვირფას ტელემაყურებელსა და რადიო მსმენელს 2 დღის წინ 9 აპრილი იყო ჩვენ ამ მოვლენის შესახებ ვისაუბრეთ და ისევ გავიხსენებ ჩვენი დიდი ლიდერების ვიად გამსახურდიას და მერაბ კოსტავას შეგონებას რომ დადგებოდათ რომ როდესაც ქართველები ხელის ცეცებით დავიწყებდით ერთმანეთის ზებნას და სამწუხაროდ ეს დრო დაგვიდგა ეს დრო დადგა გამომდინარე იქიდან რომ უამრავი ადამიანი ტოვებს ქვეყანას და ლუკმაპურის საშოვნელად თუ სხვა მიზნით თუნდაც სამკურნალოდ მაგალითად მიემგზავრება საზღვარგარეთ და რეალურად ამ ადამიანების ადგილს აქ იკავებს ბინადრობის უფლების მქონე და სამომავლოდ მოქალაქეობის მიმღები უცხო ქვეყნის წარმომადგენლები. კი ბატონო. და საშიშროება იმისა რომ ქართველი ეთნოსი ეთნიკურად ქართველი ერი აღმოჩნდება ეთნიკურ უმცირესობაში ამის საშიშროება რეალურია და ეს არც თუ ისე გრძელვადიანი პერსპექტივაა. ეს შეიძლება ძალიან მალე მოხდეს. შეიძლება რამდენიმე წელიც კი იყოს დარჩენილი საამისო. კი ბატონო. ახლა კიდევ ერთ საკითხს მინდა შევეხო ბატონო ბექა. ხშირად სვამს მალვანი კითხვას იმის შესახებ, რომ საქართველოს მუდმივად იყო იმპერიების ზეგავლენის ქვეშ, მუდმივად უწევდა ან ერთი ან მეორე იმპერიის ამორჩევა და მასთან ურთიერთობის დალაგება. რა ეშველება საქართველოს, მაშინ როცა ყველა იმპერია მომართულია იმისკენ, რომ მხოლოდ საკუთარი ინტერესები დაიკმაყოფილოს და ჩვენი ინტერესები არად ჩააგდოს, მე მათ მივმართავ, რომ საქართველოს ყავს ყველაზე დიდი მოკავშირე, რომელიც ამ ქვეყნად და იმ ქვეყნად არსებობს, ეს არის ღმერთი. და გავიხსენებ დავით აღმაშენებლის მეფობის პერიოდს. როდის შეუწყვიტა ბატონო ბექა, ბატონო ოთარ დავითმა თურქ-სელჩუკებს ხარკი, როდესაც მათ სახელმწიფოში დაიწყო შიდა არეულობა და შიდა დაპირისპირება. მაშინ როცა ღმერთია შენი მოკავშირე და შენ ყველაფერს აკეთებ იმისთვის, რომ მის მიერ დაწესებული ცნებები დაიცვა, ღმერთი ყოველთვის დაუშვებს იმას, რომ შენს მოწინააღმდეგეს შიდა ბანაკში რაიმე პრობლემა შეექმნას. ან რომელიმე სხვა სახელმწიფოსთან შეექმნას კონფლიქტი და დაუძლურდეს ან დასუსტდეს. კეთილი ჩანართით სახით ხო შეიძლება ჩემო კარგო, არ დაივიწყოთ ძირითადი აზრი, გააგრძელეთ მიუხედავად იმისა, რომ იქ ქაოსი და აბსოლუტურად უფლის დაშვებით ხდება ყოველივე, ამის პარალელურად ჩვენ არ დაგვავიწყდეს და ვიცი რომ ძალიან კარგად იცით თქვენც ამის შესახებ, თავისი ქვეყანა გააძლიერა. რა თქმა უნდა. თაში გახიზნული დააბრუნა, წმენაში განამტკიცა, მოამრავლა, ეკონომიკურადაც ხერხემალში გაასწორა და ესეთი სულიერად ანთებული ასე ვთქვათ ლამპრებივით ეს ქრისტეს მხედრები აი ამ ყოველივეთი მოხდა ეს ძლევა ის აკვირველი. სწორად აღნიშნეთ ბატონო ბექა, იმ შემთხვევაში თუ კი გსურს რომ შენი მოწინააღმდეგე დაამარცხო, უნდა გახსოვდეს რომ ნომერ პირველი მოწინააღმდეგე პირველ რიგში არის საკუთარი თავი. კი ბატონო. და მაშინ როდესაც იწყებს საკუთარ თავზე მუშაობას, სოდობისგან გათავისუფლებას, შენი ნაკლოვანი მხარეების აღმოფხრას, სხვის თვალში ასე ვთქვათ რაიმე ცოდვის დანახვას კი არა, საკუთარ თავში ჩახედვას და საკუთარ სულში ჩახედვას.
დავითმა პირველ რიგში გააძლიერა საკუთარი ქვეყანა, საკუთარი ხალხი, გამარჯვების რწმენა შთაუნერგა საკუთარ ხალხს და მოსახლეობას, ღირსება დაუბრუნა პატივაყრილ ხალხს და მხოლოდ ამის შემდეგ მოხდა განვითარდა ის პროცესები, რაც შემდეგ საბოლოო გამარჯვებით დაგვირგვინდა. ამიტომ საგარეო სარბიელი იქნება თუ საშინაო ჩვენი მოვალეობა, ქრისტიანების მოვალეობა და ქართველების მოვალეობა არის ის, რომ ძლიოთ საკუთარ სისუსტეებს, გამოვნახოთ ერთმანეთთან საერთო ენა, ვისწავლოთ უფროსის და უფრო გონიერის დაფასება და პატივისცემა. და როდესაც ამას შევძლებთ და ეს არ არის სადღეგრძელო, ეს არის ჭეშმარიტება. დღეს ხშირად უწოდებენ ჭეშმარიტებას სადღეგრძელოს და ხშირად აგდებული ტონით მოიხსენიებენ ხოლმე. არა ბატონებო, ჭეშმარიტება არის ჭეშმარიტება. ის რაც ჭეშმარიტი იყო გუშინ, ჭეშმარიტია დღესაც და მარადის მართალი იქნება ხვალაც. აქედან გამომდინარე ჩვენ შიგნიდან უნდა დავიწყოთ გამაგრება. კი ბატონო. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და საგარეო სარბიელზე პროცესები ჩვენ და საკეთილდღეოდ აუცილებლად დაალაგდება თუ ჩვენ ღმერთისკენ მიმავალ გზაზე ვივლით. ახლა რაც შეეხება უშუალოდ სიახლეებს, სიტყვა გამიგზელდა, ბოდიშს მოგახსენებთ, ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრის პოზიცია საქართველოსთან მიმართებით, დევიდ ლამი გახლავთ ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრი და მან განაცხადა, რომ საქართველოს მთავრობამ უნდა შეცვალოს ამჟამინდელი კურსი, რომელიც აღარ არის პროდასავლური. მისი შეფასებაა ეს, ასე პირველია. მისი თქმით, მომიტინგეები სასტიკად იქნენ დარბეულნი და შესაბამისი პირების პასუხისმგებლობის საკითხი უნდა დადგეს, ვინც გასცა განკარგულება, ან ვინც შეასრულა ეს არაკანონიერი განკარგულება. ბრიტანეთმა დამატებით დაასანქცირა 4 ქართველი მაღალჩინოსანი და დევიდ ლამის შეფასებით საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა სურს ევროკავშირში გაწევრიანება და მთავრობამ არავითარ შემთხვევაში ამ კურსიდან არ უნდა გადაუხვიოს და ლამმა განაცხადა ის, რომ კიდევ არაერთი პირის დასანქცირება იგეგმება. გრძელდება სატარიფო ომი ჩინეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის. გუშინდელი დღიდან გავიდა 24 საათი და გუშინდელი ჩვენი გადაცემიდან და ფაქტობრივად უკვე 20%-ით გაიზარდა ამერიკის მიერ დაწესებული ტარიფი ჩინეთისათვის და ახლა ის შეადგენს 155%. საუბარია ჩინეთის მიერ კოლოსალურია ექსპორტზე, ამერიკის ბაზარზე ექსპორტზე გატანილ საქონელზე. კოლოსალურია. ამერიკაში არსებულ იმპორტირებულ საქონელზე, ასე ვთქვათ და ტრამპის განკარგულებით ეს ტარიფი 155%-მდე გაიზარდა. თურქეთის პოზიცია. ქვეყნის ყოფილმა საგარეო საქმეთა მინისტრმა მევლუდ ჩაუშოღლუმ ანატოლიის დიპლომატიის ფორუმზე განაცხადა, რომ ევროკავშირის გაფართოების პროცესი უაღრესად მნიშვნელოვანია კანდიდატი ქვეყნებისათვის და უაღრესად მნიშვნელოვანია, რომ ევროკავშირმა ასე ვთქვათ, მხედველობაში მიიღოს ამ კანდიდატი ქვეყნების ინტერესები და აუცილებლად სამომავლოდ დაიწყოს გაფართოება და ახალი წევრების მიღება. ჩვენ ვიცით, რომ თურქეთი უკვე დიდი ხანია, რაც ელოდება ევროკავშირის წევრად გახდომას, არის გარკვეული წინააღმდეგობები, არის გარკვეული ბარიერები, თუმცა ის რჩება თავისი კურსის, ასე ვთქვათ, ერთგული. ჯონ ჰილის განცხადება. გაერთიანებული სამეფოს თავდაცვის მინისტრი გახლავთ ჯონ ჰილი და მან განაცხადა, რომ უკრაინა მოკავშირე ქვეყნებისგან დამატებით მიიღებს 21 მილიარდ ევროზე მეტი ღირებულების შეიარაღებას. დიდი ბრიტანეთი თავად წელს 4,5 მილიარდ ფუნტი სტერლინგს დახარჯავს უკრაინის მხარდასაჭერად. მისი თქმით, ჰილის თქმით, თუ პუტინს მშვიდობა სურს, მოლაპარაკებები არ უნდა გააჭიანუროს და ფეხი არ უნდა აითრიოს და შეწყვიტოს სამოქალაქო ობიექტების დაბომბვა. მან ხაზგასმით აღნიშნა, რომ 2025 წელი კრიტიკულად მნიშვნელოვანი იქნება ფრონტის ხაზზე და მნიშვნელოვანია უკრაინისთვის
ანგარის გასაწევი და ახმარების გაწევა. აი ეს იყო ის ძირითადი სიახლეები, რომელიც ბოლო 24 საათში გამვითარდა. კეთილი, დიდი მადლობა, რა თქმა უნდა, აუცილებლად სიტყვას უნდა გადავიდეთ ახლა ბატონ ოთართან, თავისი პროფესიონალიზმიც ამ კუთხით არის დიპლომატია, იცის ჩვენმა დიდმა სამეგობრომ და ტელემაყურებელმაც და დიდი სიამოვნებით მოგისმენთ ჩემო ოთარ. მივესალმები ტელემაყურებლებს და რადიოსმენელებს, ძალიან საინტერესოდ ისაუბრეთ და არ ვიცი რა შეიძლება ამ სიტუაციაში დავამატოთ, მაგრამ ვიტყვი ერთს რომ მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი პროცესები მიდის და ძალიან ბევრი ცუდი შედეგი აქვს იმას, რაც ტრამპმა თავისი ახალი ეკონომიკური პოლიტიკით შესთავაზა მთელ მსოფლიოს, ეს არის ახალი ტარიფები, როგორც ვნახეთ, რომელიც მიიღო ამერიკის შეერთებულმა შტატებმა გასულ კვირას, რამაც მართლაც ძალიან დიდი სერიოზული ზიანი მოუტანა საერთოდ გლობალურ ვაჭრობას. აქ არის ტრილიონებზე საუბარი, დანაკარგები შეადგენს სადღაც 10 ტრილიონამდე, აქედან ამერიკის შეერთებულ შტატებზე მოდის 3 ტრილიონი და ეს აქ საკითხი შეეხო ასობით მილიონ ადამიანს, იმიტომ რომ ძალიან ბევრს, მათ შორის ჩვენ ქვეყანაში აქვს უცხოურ დიდ მსხვილ კომპანიებში, ფასიან ქაღალდებში განთავსებული თავისი თანხები. მათ შორის ძალიან მაგრად იზარალა სამწუხაროდ საქართველოს საპენსიო ფონდმა, რომელსაც ამ მსხვილ კომპანიებში ჰქონდა განთავსებული მილიარდზე მეტი და ბოლო 3-4 დღის განმავლობაში საპენსიო ფონდმა სადღაც დაკარგა 200 მილიონ ლარამდე და ეს არის მართლა ძალიან ახლა ნუ ამას კრიტიკის თვალსაზრისით ვერ მიუდგები საპენსიო ფონდს, იმიტომ რომ მან ძალიან სწორად ვერ წარმოიდგენდა ხო ესეთ რაღაცას, რომ ასეთი პროცესები განვითარდებოდა. ხა არავითარ შემთხვევაში მე ფონდს არ ვაბრალებ, უბრალოდ რა მოყვა ამ პროცესს მაგის თქმა მინდა და აქ ჩვენი მოქალაქეებიც არიან ძალიან სერიოზულად დაზარალებული, ვისაც ნუ ახლა გარდა იმისა, რომ Dow Jones-ია დავარდნილი და ნავთობზე ფასები დავარდნილი, ასევე ფასები ოქროზე, ვერცხლზე, უნციაზე, ბევრ ისეთ მეტალებზე, რომელსაც მართლაც ფასი აქვს მსოფლიო ბაზრებზე და ეს არის მართლაც სერიოზული დარტყმა გლობალური ვაჭრობის პოლიტიკას, რომელიც შეიქმნა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, რის შედეგადაც შეიქმნა მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაცია, რომლის წევრები ჩვენ ვარ და რომელმაც ძალიან ბევრი პრობლემები გადაუჭრა მსოფლიოს, რომელმაც ბევრი ქვეყანა გამოიყვანა კრიზისიდან, სიღარიბიდან და ძალიან ბევრი ეკონომიკური მაჩვენებელი ბევრ ქვეყანაში გააუმჯობესა, მაგრამ არ ვიცი, ამას ერთი დღე, ორი დღე ან ერთი კვირა ან ერთი წელი ნამდვილად არ ეყოფა ამ სიტუაციის გამოსწორებას, ამას დაჭირდება წლები და უკვე თავად პრეზიდენტ ტრამპის მრჩევლები, მაგალითად ისეთი როგორც ყავს იქ ილონ მასკი, უკვე ძალიან სერიოზულად არის შეშფოთებული, თვითონ ევროპაში, ესე იგი თავისი მანქანის დიდ წარმოებას აკეთებს, იქაც სერიოზული პრობლემა შეექმნა, რა თქმა უნდა, ევროპას უნდა ეპასუხა საპასუხო ტარიფებით, მაგრამ დღეს თქვა კიდევაც ტრამპმა, რომ ის ქვეყნები, რომლებიც, ესე იგი, რომლებსაც ჯერ არ დაუწესებიათ ჩვენს მიმართ ტარიფებიო, მათთან ურთიერთობას ამ თვალსაზრისით, ტარიფების შემოღების და გაზრდის თვალსაზრისით, გადავხედავთო ხელახლაო. ძალიან ცუდი ვითარება პრაქტიკულად ამან მთელი ყურადღება გადაიტანა, ანუ ის რაც ხა მთელი სოფლიოს ყურადღება მაინც იყო უკრაინა რუსეთის ომთან დაკავშირებით გადატანილი და აქ უნდა ვთქვა, რომ ამერიკა ყოველთვის ამ კონფლიქტში და სხვა კონფლიქტებში პოზიციონირებს როგორც სიტუაციის გადამრჩენელი და რაღაც ყოველი მათი ახალი სამშვიდობო გეგმის წარდგენა მე პირადად მაგონებს ადამიანს, რომელიც ამ ფაიერებს უშვებს, ხო იცით, ცეცხლოვანს იმაში, რა ქვია, ნისლში. ასეთ სიტუაცია და მართალია, კარგი შედარებაა. ხო, ვთვლი რომ ეს სიტუაცია რუსეთთან მიმართებაში, ნუ ახლა არ ვიცი, ამერიკა მოქმედებს, ანუ
წვეთს უკრაინის ბედს ხშირად ისე რომ აქ არ ჩანს პრაქტიკულად უკრაინის ჩართულობა. საერთოდ უნდა ამ ხალხს ასეთი მშვიდობა ანუ სიმშვიდე თავისი ტერიტორიების სანაცვლოდ. და კიდე რაღაც პრეტენზიები აქვს რომ რაღაც პიჯაკში და ჰალსტუქში არ მოვიდა. რაღაც ბევრი ესეთი სიტუაციებია, რომ რაც მართლა სერიოზულ გაკვირვებას იწვევს და რუსეთს ამ კონფლიქტში, როცა საუბარია ყოველთვის რაღაც ახალ სამშვიდობო გეგმაზე, ისინი ამოძვრებიან თავისი ბუნკერიდან და იძახიან, რომ კი ჩვენ გვინდა მშვიდობა, მაგრამ ჩვენ გვაქვს ჩვენი პირობები და პირობები მართლაც ძალიან ესეთი საცირკოა, რომელიც ითვალისწინებს რას, ანუ დაგვიბრუნეთ ის რაც ჩვენ მოგპარეთ, მე აღიარეთ ეს მოგვიხსენით სანქციები, მე ქედი მოიხარეთ ჩვენ წინაშე და რაღაც ესეთი რამ რაც მიუღებელია აბსოლუტურად დიპლომატიაში. ითხოვენ იმ უკრაინის ტერიტორიის იმ ნაწილს, რომელსაც კარგი ნიადაგები აქვს, ითხოვენ უკრაინის ბორშს, ითხოვენ, რა ვიცი, მინერალებს, ყველაფერს მინერალების თხოვნაში ყავთ კონკურენტი, კაცო, ყველა ითხოვს თითქმის. ნუ ეს ნამდვილად ისინი რასაც ითხოვენ და რა პირობებსაც აყენებენ, ნამდვილად ეს არ არის დიპლომატია და ეს არის რაღაც შაპიტო ჭაობში. უბრალოდ ფაქტი ერთია, რომ რუსეთი ცდილობს დაიმკვიდროს თავისი ადგილი ისტორიაში, ანუ ქვეყანა, რომელიც საკუთარ ეზოში საპირფარეშოსთან მისასვლელ გზას ვერ აკეთებს, იმას აქვს რაღაც პრეტენზიები, რომ რაღაც დიდი იდეალების, მაღალი იდეალების მატარებელია და მსოფლიოში ერთ-ერთი წამყვანი რაღაც გლობალური პროცესების გადამწყვეტია. ეს ესე ნამდვილად არ არის, ეს არის ერთ-ერთი უსუსტესი ქვეყანა, ისეთი ქვეყანა როგორც ნორვეგია, უფრო მეტი რესურსი აქვს და მეტი შესაძლებლობა აქვს რუსეთზე. დღეს რუსეთის ბიუჯეტი შეადგენს 2 ტრილიონი ნახევარს და ამერიკის მხოლოდ თავდაცვის ბიუჯეტი არის 1 ტრილიონი. ეხლა ახალი ბიუჯეტი წარმოიდგინეთ, ანუ რუსეთის ბიუჯეტის ნახევარი აქვს ამერიკის მხოლოდ თავდაცვას და რა პრეტენზიები უნდა კონდეს, ხო? იმას რა ქვია რუსეთს, ერთადერთი პრეტენზია რაც შეიძლება გააჩნდეს იმ ადამიანებს, რომლებმაც დააშავეს ამ კონფლიქტში, ჩვენი სურვილი იქნებოდა, რომ ასე ეს ხალხი, რომლებმაც მილიონობით ადამიანი დაღუპეს, წარდგნენ ჰააგაში, სადაც საჭიროა იმ მსხვილ ბეტონის კედლებს მიღმა და ამ კამერებში უნდა დაუდგა მათ ტელევიზორი და აყურებიო თავის უბედურებებს ხშირად, რაც დაატრიალეს და როგორი დამნაშავეებიც არიან, კარგად დაინახონ. ამ სიტუაციაში, რა თქმა უნდა, რაც შეეხება უკრაინას შეიძლება საქართველოსთან მიმართებაში ძალიან ცუდად მოიქცათ ომის განმავლობაში და ჩვენ ბევრი პრეტენზიაც არ გქონია, იმიტომ რომ ასეთ მდგომარეობაში აღმოჩნდა ეს ქვეყანა. მაგრამ უკრაინა ითხოვს სამართლიანობას მხოლოდ და მხოლოდ არანაირ რაღაც იმებს შანტაჟის თემებს არ იგონებს, რაღაც ფეიქ გეგმები არ აქვს და მიყვება თავის საქმეს და როგორ იბძვის ეს ყველა მთელი მსოფლიო გააოცა ამ ქვეყანამ და ხა რა ვიცი რა მოლაპარაკებებზეა საუბარი. კიბოსთან მოლაპარაკება, სიმსივნესთან მოლაპარაკება არსებობს, არ ვიცი. კიბო უნდა ამოჭრა, სხვა გზა არ არის და ამას ის ახერხებს მოიშორო. ხო, მოიშორო. და ამას ის სწორედ თავისი მიზანმიმართული პოლიტიკით და ბრძოლით ახერხებს, რომ თავისი სასარგებლო თამაშის წესები გადაწეროს. დიახ. თუმცა კიბოს და მეტასტაზების გავრცელებაში მხოლოდ ერთი მხარე არ მონაწილეობდა, ხელშემწყობი სამწუხაროდ, ხელშემწყობი, ასე ვთქვათ, ოპტიმალური პირობები მისცა რამოდენიმე ქვეყანამ და ჰეგემონმა ქვეყნებმა ძირითადად, რომ უკრაინა ჩავარდნილიყო იმ დღეში, როგორშიც ჩავარდა. თუმცა კი უკრაინელებმა ჩვენ არაერთ გზის გვითხოვს, როგორც კულუარულად, ისე სტუდიაში, ისე რა ვიცი, ნებისმიერ ფორმატში, რომ უკრაინელებმა საკუთარ თავსაც უნდა დააბრალონ რაღაცეები. გამომდინარე იქიდან არა, რომ თვითონ შეიჭრენ, არა, იქ რუსეთი შეიჭრა ასევე, ხას უსვამ ეხლა მე გაფართოებული სმენის მქონე ადამიანებისათვის. რუსეთი ასევე უკრაინაში შეიჭრა, მაგრამ ქმნა მართლისა, სამართლისა, ხესა შეიქმს ხმელსა ნედლადო. აი ეს დიდი სიბრძნეც აგვაქვს მრავალ ამ დიდ საუნჯეში ჩვენ. ეს რას ნიშნავს?
სიმართლე და სამართლიანობა სულიერებაზე გადის. სულიერების გარეშე, ღვთის რწმენის გარეშე, რომელიმე სამართალი დადგინებულა, რეალიზებულა, მერე რომელ ღვთისნიერებაზეა საუბარი, როცა საკურთხეველში შედიან ბარაბანი და დრამით უკრავენ. ეს წარმოუდგენელია. ჩვენ გვინდოდეს ეკონომიკური აღმასვლა, გვინდოდეს საზღვრების, ასე ვთქვათ, უვნებლობა, უпроსტად ქვეყნის გაერთიანება და დაურღვევლობა საზღვრებისა და ამ დროს სადესერტო თემაც არ იყოს უფალი, სადესერტო თემაც არ იყოს ცხონება და მართლა შემოქმედი, რომელმაც შექმნა ყოველივე და შენი ჭირიც უფალმა დაუშვა და აი ასე უყურებდე ყოველივეს. დიდი პრეტენზიები არ უნდა გქონდეს. არც ერთს, არც მეორეს, არც მეასე მხარეს, რამე თუ კეთილგონიერების გარეშე მცირე წარმატება, პოლიტიკური დივიდენდი, ბენეფიტი აბსოლუტურად არაფერი არ არსებობს. დიახ, გააგრძელეთ იმ თვალსაზრისით, რომ ერთი წუთი და ის რომ ხა დღეს უკვე ცოტა გამოიღვიძა ევროპამ და დაიწყო ნამდვილად ესეთი რუსეთის გავლენის შემცირება ევროპულ კონტინენტზე და რასაც ვხედავთ ახლა მარი ლეპენით საფრანგეთის სასამართლო ცნობდა მნაშავედ იქ 2 წელი აქვს პირობითი და იმის ტარება კიდევ სამაჯურის ეს მოლდოვაში ეს გაგაუზის ეს პრორუსი ლიდერი რო იყო იმას ის არის დაკავებული ასევე ბოსნიაში იყო ესეთი პრორუსი ლიდერი დოდიკი მას ის არის საერთოდ მოსკოვშია გაქცეული გაერიდა საერთოდ პოლიტიკურ პროცესებს რუმინეთში ჯორჯესკუ ვიცით რომ ციხეშია და უბრალოდ აქ სერიოზული ესე იგი ანტიპუტინისტური მოძრაობა ახლა ევროპაში დაწყებული ახალი სული შტაბი მაქსიმალურად შეძლოს ევროპამ რუსეთის გავლენების შესუსტება ისე როგორც დასავლეთ ევროპაში ისე აღმოსავლეთ ევროპაშიც დიახ ზარია ეთერში და გვიხარია შემოუშვით ზარი და უცებ ნომერსაც წავიკითხავ რადიო მსმენელთათვის 557 88 5588 ეთერში ხარ ბრძანეთ ალო დიახ გამარჯობათ მოგესალმებით ბატონებო მოგესალმებით საჩამონოა თქვენი მოსენა ნამდვილად მე მაინტერესებს დღეს ერთი ტელევიზიით გამოცხადდა რომ სამართლო ბაღებში და სკოლებში დირექტორებს ათავისუფლებენო და ნიშნავენ ამ თავრობის ან პარლამენტში მომუშავე ვიღაცების მომხრეებს. ერთ ბაღში დაასახელეს სამიკიდის სიდები იქნებაო. რა ვიცი, რა შემსახურება ეს, ვითომ დარღვევები აღმოაჩინეს ახლა და უნდათ რომ გამოასწორონ. ეს ნიადაგს ხომარად დადებენ. მაინტერესებს თქვენი აზრი. დიახ, მადლობა ზარისათვის. თორნიკე უპასუხებს? მადლობა ამ საკითხის სამუჭრისათვის. სკოლა, ბაღი თუ უმაღლესი სასწავლო დაწესებულება, საგანმანათლებლო დაწესებულება თავისუფალი უნდა იყოს პოლიტიკური გავლენებისგან. სკოლის დირექტორად და ბაღის დირექტორად უნდა ინიშნებოდეს პირი, რომელსაც აქვს შესაბამისი კომპეტენცია, მართვის გამოცდილება, თუნდაც ამ დაწესებულებაში მუშაობის გამოცდილება, რათა კარგად იცნობდეს იმ სტრუქტურას, რომლის მართვაც მოუწევთ და დაუშვებელია პოლიტიკური ნიშნით სასწავლო დაწესებულებებში იქნება ეს წამყვანი თუ მეორე ხარისხოვანი პოზიციებიდან ხალხის ასე ვთქვათ გაშვება სამსახურებიდან და მხოლოდ საკუთარი კადრების შეყვანა. მე პირადად ბევრჯერ მიცდია სკოლაში მუშაობის დაწყება, მაგრამ ძალიან ბევრჯერ გადავაწყდი ბარიერს და ფაქტობრივად ვერ მოვახერხე ეს. თუმცა ახლა სიმართლე გითხრათ, უფრო სხვა მიზნები მომოძრაობს, აღარ ვარ დაინტერესებული, მაგრამ ყოველ შემთხვევაში როცა მქონდა ამის მცდელობა, საკმაოდ რთული იყო, ვინაიდან ძალიან ისეთი ბიუროკრატიული ქსელი არის შემოყალიბებული და ამ ბიუროკრატიული ქსელის გარღვევა თითქმის შეუძლებელია. აი ეხლავე დავსძენ და აი მცირე, ასე ვთქვათ, ჩანართი, საერთოდ განათლების სისტემა რომ მოწყვლადია, ყველა იმ გარემოსაგან, ყველა იმ ასე ვთქვათ, მართველი რგოლისაგან, რომელიც დღეს ძალმომრეობს
იდეოლოგიურად მე იდეოლოგიური თვიანთქვევი უწოდე მას რომელიც ძალმომრეობს აბსოლუტურად ყველა ფორმით აი ასეთი ვითარება საქართველოშიც ეპიცენტრშია და უბრალოდ ზენიტშია ასე რომ არაფერი გასაკვირი მათ არ იყო და ქალბატონს მადლობა და ვეთანხმები პოლიტკონიუნქტურას დაქვემდებარებულ პიროვნებებს ნიშნავენ ორი აზრი არ არის ზარია ეთერში მოგზანდით გამარჯობათ ბოლო მონაცემებს მოგაწვით და დიდი მოგზაურობით ჩემს გეტყვით როდესაც აქციები დავარდა შტატებში ყველა მოიშორა ხელი და ფაქტიურად კაპიკება დაგდებდე უკვე დაუბრუნდა ძველ ნიშნულებს ყველა ნაზდაკით ნოუჯონსით ასე შემდეგ ყველა ბევრი და მოგებაზე წავიდა ძალიან ვიწრო ჯგუფი გადამაგისა ტრამპმა მაშინვე გამოაცხადა 90 დღით გადადო ევროპასთან სატარიფო ომი და სამაგიეროდ 125-დან 155%-ის გაზით გადავიდა ჩინეთთან ტარიფების მხრივ. ნუ ვფიქრობ აი ეს არის ჩემი აზრით რომ ძალიან ჭკვიანურად იყო ეს გათამაშებული. მადლობა და თქვენ კომენტარს ველოდები. გაიხარეთ, დიდი მადლობა. ჩვენ აღვნიშნეთ რომ კოლოსალურია ეს მატება ამერიკის შტატების მხრიდან ჩინეთის მისამართით თუ იმპორტი მისი აი ასე ვთქვათ რა მაჩვენებლითაც გაზარდა ზუსტად ვთქვათ 144-ია იმპორტირებულ საქონელს ჩინეთიდან იმპორტირებულ საქონელზე შტატებში დაწესდა 155%-იანი ძალიან დიდია ტარიფი კი ბატონო ეს ჩვენ აღვნიშნეთ და რაც შეეხება კომენტარს ხალბატონო კომენტარი აქ არ შეიძლება იყოს მხოლოდ ცალსახა 90 დღით რომ გადაწია ასე ვთქვათ და შეაჩერა მორატორიუმი გამოაცხადა ეს არ იყო წინასწარ ასე ვთქვათ ჩვენს რაციონალურ ხედვაში და არც ერთი ექსპერტი ამას ვერ იტყოდა ვერც ერთი იცით იმდენად მოულოდნელობებითაა სავსე ლექსიკა პოლიტიკოსთა მათი გეგმაზომიერებები მათი პარადიგმები და ვექტორი ძირითადად ერთი რჩება და შინაარსი რომ აქ ცალსახად თვითონაც კი არ იციან იცით რეალურად ხვალ მართველი რგოლი მათ რას უკარნახებს ისე გეთანხმებით რომ ჩინეთის მიმართ ფინანსური ფისკალური კონფრონტაცია არ არის შირმა რეალობა და მას მხოლოდ ნეგატივი შეუძლია მოიტანოს ზარია ეთერში ძანეთ ისმის კოჩენ ხმა დიახ ძანეთ ახლა თქვენი მისთქმა გინდათ რომ მარინ ლეპენი მოსკოვის კაცი არის ვინა თქვა ესა აი შეიძლება ლაპარაკობდა ის გაჩერდა ლაპარაკობს რომ ესე გამოუვიდა რომ იცო პრორუსული ესე არა ეზიზღება რუსეთი მე არა მაქვს ესეთი ინფორმაცია მე ეს ამას გეტყვით ჩემო მეგობრებო რასაც ეძებს ევროპა მალე დაიჭერს ეთქის დიახ შეიძლება თქვენს ხართ ხო ეთერში გაითიშა გაითიშა სამწუხაროდ ხო ჩვენ რა თქმა უნდა მადლობა ამისათვის რუსეთის კაცია რა გითხრათ აი ასე პოლიტიკაში არ ლაპარაკობენ ან რუსეთის ქალია თუნდაც ხო ასე მით უმეტეს არ ლაპარაკობენ რეალურად გავიგე თქვენი შინაარსი მაგრამ მე ასეც გეტყვით თვითონ რუსეთშიდაც არ არიან კონკრეტულად სწორხაზოვანად როგორ გითხრათ ველიკორუსული ძერჟავნიკები ანუ სილავიკები იქით აქეთ ყავთ მათ რა თქმა უნდა ლიბერალური ფთა და არაერთი ფთა ეს დიდი ქვეყანაა და მოარული ხმის შესაბამისად მოარული ეს ფრთიან ფრაზად იქცა გარკვეულ დროს თვითონ კონკრეტულად რუსეთში ბატონო ჩემო კრემლში სადაც იმყოფებოდა კაკებე ერთი სართულით ზემოთ ЦРУ იჯდა ეს ბევრ რამეზე მეტყველებს ზარია ეთერში შემოგზავნით ისაუბრეთ გაითიშა ცუდია რომ ამ ბოლო რესპონდენტმა არ იცის რომ მარი ლეპენი, ფიცო და ორბანი ერთ პოზიციაზე არიან, არ გმობენ იმას, რასაც აკეთებს რუსეთი უკრაინაში, არ ეძახიან ამ ქვეყანას ოკუპანტს და მე არ გამიგია ყოველ შემთხვევაში და ხა
სულ საკებარი სიტყვები გვესმის მარინ ლე პენი და რუსეთის მიმსამართით და მისი პოლიტიკური ხელმძღვანელობის და რა გაუკვირდა მაინტერესებს იქნებ გადმორეკოს ხელახლა. დიახ, ანუ მეორე პოლუს თამაშობენ. ზარია ეთერში. გამარჯობათ. მოგესალმებით. მოშორდით თუ შეიძლება ტელევიზორს. გისმენთ გენაცვალე რა ლექსიკაა, რა სამუხთ, რა საუბრობთ ვერ გავიგე. გაითიშა. ძალიან გთხოვთ რა, ერთი რამ მინდა ახლა, ვინც ზარის ასე ვთქვათ დარეკვის მსურველია და რიგში დგას, ხო? საკუთარ თავს ვცეთ პატივი, ლექსიკად დავხვეწოთ. არი ფიქრობთ რომ თქვენი ხმა თქვენ სახლში რო ჩაილაპარაკებთ აქ არის მოდეს და უბრალოდ მხოლოდ ზრუნვას გამოხატავ თქვენს მიმართ რომ საკუთარ თავს ეცით პატივი თორემ თქვენ მერე უკვე ბევრი აღარ გცემთ პატივს რა კონკრეტულად რომ თავი შევიკავო სხვა გამონათქვამებისაგან ბევრი აღარ აქცემთ პატივს საკუთარ თავს ეცით პატივი და მეორე დამრეკავს ვინც უნდა შემოვიდეს ეთერში დაუთმეთ მაცას დრო ანუ ეს ეთერია და ყველამ უნდა დაარეკოს ვინც მოისურვებს ზარია კვლავ გამარჯობა გაგიმარჯოთ ისმის შენი დიახ ისმის თქვენი ისმის აი ესე რომ ლაპარაკობთ რუსეთიო რამდენი რუსეთმა როგორ გადაგვარჩინა ირანელებსა თურქეთისგან ხო იცით თუ ისტორია დაკითხული და ამიტომ დავხუჭოთ თვალი რასაც აკეთებს ბოლო წლების განმავლობაში საქართველოსთან მიმართებით თუ როგორ მოვიქცეთ ვირაკეთებს რაკეთებს რუსეთმა რაკეთდება სოხუმში და ცხინვალში მაინტერესებს ჩემს სამშობლოში ვერ მივსულ ვარ იქ სადაც დავიბადე მაინტერესებს რატო არის ესე და ვისი ბრალია იქნებ გამცეთ პასუხი ვისი ბრალია ვისი გამოყვებით წინ და გამოყვებით წავიდეთ რა სოხუმში აბა თუ გაგიშვეს ეგურს ვისი ბრალია გასაგებია როგორ ფიქრობთ ეთერში ხართ კვლავ? აი გაითიშა, იცით რა მინდა გითხრათ რა, ძალიან მინდა რომ მოისმინოთ ეხლა. მე რა თქმა უნდა თქვენს მადლობას გეტყვით და ყველას მადლობას ზარისათვის, ვინც კონსტრუქციულად საკუთარი თავის პატივის მცემელია პირველ რიგში, თორე ჩვენ ვერავინ ვერაფერს ვერ დაგვაკლებს. და მინდა იცოდეთ რომ რუსეთს თუ კი რაიმე და მე არ დავიღლები ერთი სუტკა არ მეყოფა რა ვიტყვი ამ სლენგით თუ რუსეთმა რა სიავე მოიმოქმედა საქართველოს მიმართ და რა სიკეთეები იყო ბატონო უყურეთ ხას უსვამ სიკეთეებიც მაგრამ სიკეთეები იმის გამო კი არ იყო რომ რუსეთი თავგადაკრული ჩვენი მოყვარულია და ჩვენი გულისთვის სულ ზღაპავს და ჩვენ ვესიზმრებით და ველანდებით და ჩვენზე ლოცულობს არა ბატონო მათ ინტერესებთან კვეთაში იყო ქართული ინტერესი იმ მუსულმანურ კოალიციას სწორედაც რუსეთის ინტერესების შესაბამისად გაეცა პასუხი და ამიტომ შედგა ქართულ-რუსული კოალიცია როგორც მე-18 საუკუნეში ასევე მე-19 მე-20 საუკუნეშიც ბატონო ამიტომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ მიზეზშედეგობრიობა შინაარსი და მილში არ გავიხედოთ მე ზოგადად ვიტყვი მილში რომ გაიხედები ისას ჩანს რაც მილში ჩანს წერტილი ზარია მოგზანდით გამარჯობა გამარჯობა ბეკა გამარჯობა გამარჯობა ბეკა იცოცხლეთ გაგიმარჯობა ბეკა მე თქვენ მიმართ არაფერი და არანაირი იხარა მაქვს მეგობარი როა იმას მიდავსიქო დიახ იდეოლოგიის ეს მეგობარი ბინად კონსერვატორია თუ ლიბერალია აი პროცესი სხვა დილა რო განხილვა აქ სტუდიაში იმყოფება აი თქვენ თუ ვიზიტისა როდა იყო ფიქრობზე ჯორჯესკუზე კი ბატონი ოთარჩიტანავა ჩვენი ერთობის ღირსეული წარმომადგენელი პროფესიონალი და ობიექტური პიროვნება ობიექტივში ობიექტურობას არ გავექცევით ლიბერალია თუ არანაირი ლიბერალი არ არის ბატონო ჩემო
ეს რაც იძახის ახლა მათი დამარცხების ბექა თუ შეიძლება იძახის ესეთი ფაქტიურად ორბანზე პუტინის მაკაცები არიან ესეთი ფაქტიურად არის ამ ევროკავშირის და საბჭოს პროევროპელი ეკვადენი ევროკავშირის ესე გამოდის ესე ევროპა გამოფხიზდა იძახის ესენი ჩაკეტეს დაბლოკეს მე ხანდელი ფონდერ ლაიენისია რა ბარემ თქვი რა შეკაიკაცო თორე ხა რუსეთმა დაგაბრა და საქართველოს ახლა რუსეთის ხოჭის მსხვილი მიარავა მაგრამ ეს რაღაც არ გეტყობათ რო არა ხართ იმიტომ მე არ გამიგია ორბანისგან რუსეთის მხოლოდ გამიგია მხოლოდ რუსეთის მისამართით მხოლოდ მამებლური განცხადებები ასევე ფიცოსგან მე მეგობრული რა რას ქვია რა ყველგან ლობირებს საჩიურია ამ კაც რუსეთს 2014 წელს უკრაინა რას აკეთებდა 2000 ბატონო ჩემო აი არ გახვიდეთ ეთერიდან არ გახვიდეთ ერთ წინადადებას გეტყვით რა მე წეხანად საუბრობ ზელენსკი ვინც არის ეს უკრაინელმა ხალხმა უკეთ იცის ჩემზე უკეთ და იმიტომ აირჩიეს ეგ ვინც არის ეგ ჩემი საქმე არ არის და არც თქვენი დასარჩევი ზელენსკი არის ერთი მასხარა რომელიც იქ დასვეს რაც გააკეთა იმისთვის დასვეს ამიტომ ერთი რამ მინდა გითხრათ არ გახვიდეთ ეთერიდან აი წინადადებას გეტყვით ერთ წინადადებას გეტყვით ჩვენ თანამოაზრენი ვართ აქ არა ბატონო არა სხვა კუთხით იხედებით ეხლა ვიაგიხსნით იცით კონკრეტულად ჩვენ თუ იმედს ვამყარებთ იმ პიროვნებებზე ფიცო ეს ორბანი რომ აი კონსერვატორობენ აი დამასრულებინეთ კონსერვატორობენ მოდი თავი დავანებოთ რუსეთთან მათ რა წიაღსულები აქვს და რა თემატიკა და რა საერთო ინტერესი გავანებოთ ამას თავი მე ერთ გეტყვით კონკრეტულად ეს ადამიანები რატომ არ იმსახურებენ თუნდაც ასე ვთქვათ დიდ სიმპათიას ეხლავე გეტყვით რეალურად ლიბერალიზმი ახსენეთ და ლიბერალები ხომ არიან სოროსის ბუდიდან გამომძვრალი ადამიანები და თქვენ როგორ ფიქრობთ აი გადახედეთ ორბანი კონკრეტულად არის მართლა ნორჩი სოროსელიც იყო მე დიდი სოროსელიც იყო და იმ იდეებზე აი იმ ასე ვთქვათ ფინანსებზე გაზრდილი და აღზრდილი პოლიტიკოსი ეს თუ ეხლა ასე პოზიციონირებს ეს არის დიდი პოლიტიკის ნაწილი რამე თუ მრავალწახნაგოვანი უნდა იყოს ერთფეროვანი სისტემა რომელსაც სურს რომ დაიმონოს მთელი კაცობრიობა არასდროს არ ამართლებდა არც ხამურაბის დროს ბატონო მაგრამ მაშინ არ იყო ბევრი კონკრეტიკა მაშინ არ იყო ტექნოლოგიები მაშინ არ იყო დიდი შემეცნებაც და დიდი მზაკვრობაც ეხლა მზაკვრობა მოიმატა ბატონო ამ კუთხით ფასდება ორბანიც რომელიც თითქოს არც მწვაც წვავს თქვა შინაურულად არც შამპურს და ამ დროს ორივე იწვება რა ამაშია საქმე მეც უპასუხებ და მე დავამატებდი რომ გათიშა აღარ არის ეთერში და დაგვიმატეთ 1-2 წუთი რა თუ შეიძლება რა რუსეთის დიპლომატიური აკადემია მაქვს დამთავრებული და ეხლა რუსეთს ეს ჩვენი ძვირფასი რესპონდენტი ნამდვილად ვერ მასწავლის. რუსეთი რა არის, ის ძალიან კარგად უნახე. რუსეთში დაამთავრა დიპლომატიური აკადემია ახლა კაცმა. მაგრამ მე ყველგან, სადაც არ უნდა ვიყო, რუსეთში ვიქნები, ამერიკაში თუ ჩინეთში, ყველგან დავიცავ ჩემი ქვეყნის ინტერესებს და ჩვენი ქვეყნის ინტერესი სამწუხაროდ დაზარალდა ბევრ დიდწილად იმით, რომ აქ რუსეთს ასეთი გავლენები აქვს და ის სიტუაცია რაც ხდება დღეს ცხინვალის რეგიონში და აფხაზეთში, სწორედ აი ამ ქვეყნის პასუხისგებლობაა და ეხლა ის რომ ორბანი და ფიცო და მარი ლეპენი რუსეთის მხარეს არიან ეს თუ ახალი ამბავია მაშინ რა ვიცი ეხლა მაშინ სხვა რაღაცასთან გვაქვს საქმე თუ ამას დანახვა ადამიანს არ უნდა ეს უკვე სხვა ამბავია ხო? კი ბატონო მეც ჩავერძანე თუ შეიძლება მე ნაწილობრივ ვიზიარებ ამ ბატონის პათოსს იმასთან დაკავშირებით, რომ ტრადიციონალისტური ძალების მოწინააღმდეგე ნამდვილად ლიბერალური ფრთა არის, მაგრამ მეორე მხრივ ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ არიან კონსერვატორები და არიან ფარისეველი კონსერვატორები მსოფლიოს ასპარეზზე, ასე ვთქვათ. ერთია ვთქვათ ორბანის კონსერვატიული პოლიტიკა და ვთქვათ ის შიდა პოლიტიკა, რასაც ატარებს უნგრეთში, მაგრამ მეორე არის მისი დამოკიდებულება, ვთქვათ რუსული პოლიტიკის მიმართ.
აქედან გამომდინარე კონსერვატორობა აპრიორი თავიდანვე არ ნიშნავს იმას, რომ ეს ადამიანი თავიდან ბოლომდე არის მართალი და ჩვენ აქ კონსერვატორები ვხედავთ და ტრადიციონალისტები ვხედავთ ნამდვილად და ჩვენთვის მთავარი მოწინააღმდეგე რა თქმა უნდა ლიბერალური ფრთაა და ამიტომ ვერ მივიღებთ ამ შეფასებას. დიახ, კონსერვოს ასე ვთქვათ, კონსერვაციას ჩვენ არ ვაკეთებთ იმ ყველა თვისებისას, რომელი თვისებაც ჩვენს მართლა საუნჯე თვისებათა შორის შეიძლება იყოს გამოსახშირი, ბატონებო. ანუ კონსერვაცია კი არა. ტრადიცია სწორედაც განვითარება და თვითონ განვითარებად ტრადიცია. თორე კონსერვატიზმთან მე არავითარი საბრძოლელი არ მაქვს, კარგი რამ არის როცა შეინახავ შენს ტრადიციას, თუმცა კი განვითარების გარეშე ყოველი შემნახველი სალარო ფუჭია. ეს უტრირებით უკაცრავად. ჩვენ ცოტა მცირე დრო დაგვრჩა ემოციისათვის უკაცრავად. მადლობა მინდა გადაგიხადოთ, მადლობა უფალს შემოქმედს ყველაფრისათვის, მადლობა ჩვენს ტექნიკურ ჯგუფს, ჩვენ რომ ეთერში გავედით, მადლობა მაყურებელს და მომავალ შეხვედრამდე. უკეთებთ.